ჩვენ მაინც ძალიან ბედნიერი ხალხი ვართ ქართველები, იმიტომ რომ მრავალ სიდუხჭირესთან ერთად გვაქვს ერთი ძალიან დიდი დასაყრდენი. ჩვენი კულტურის, ჩვენი იდენტობის ერთი უმთავრესი ქვაკუთხე და ჩვენი წმენა. სადაც სიყვარული ჭეშმარიტება ღმერთი, ეს არის ერთარსი და სადაც სიკეთე არის მართლა საფუძველი ჩვენი წმენისა და კიდევ ერთი ქართულგაზ არასოდეს არ დაუყვია და ერთმანეთისგან არ გაუმიჯნია საერო და სასულიერო ცხოვრება და ის სწავლება სიკეთისა, კეთილის ქმნის, დახმარების, ხოთ ხელის გაკვრის, კეთილშობილების ზოგადად, რომელიც ჩვენი წამსიდან მომდინარეობს, ეს თითქოს და ქართული კაცის სულში არ როგორ ვიცავთ შემდგომ ყოველდღიურ ცხოვრებას, სხვა საკითხია, მაგრამ მოგუდებს ეს არ არის ჩვენი ცნობიერების და ჩვენი ვთქვათ ისტორიული მეხსიერებისთვის უცხორამ. და რა თქმა უნდა ძალიან რთულია, რომ კეთილინებიდან, რომელიც ჩვენ მოგვს, ყოველთვის სწორი ნაბიჯი გააკეთო და სიკეთის მხარე დაიკავო ადამიანმა, მაგრამ ალბათ ადამიანის ცხოვრების არსი სწორედ ეს არის. რა თქმა უნდა, იმ პერიოდში, როდესაც ხდება ფეხის მოკიდება საზოგადოებაში, ადგილის დამკვიდრება, შესაკუთარ თავთან გარკვევა, ძალების მოსინჯვა, ასე დროს ძნელია გამიჯნო ადამიანმა რა არის ის ნაბიჯი, როდესაც შენ ვალდებული სახარ თითქოს და შენი და იზოლებული სო შენი თქო ძალა გამოაჩინო, სხვანაირად დაიჩაგები, სხვანაირად გაიერეგები, ანუ როგორ იყო კონკურენტ უნარიანი, მაგრამ იმოდრულად არ იყო აგრესიული. როგორ გამოხატო შენი მე, როგორ დაიმკვიდრო ადგილი, მაგრამ სამართლიანი მეთოდებით ისე რომ ეს არ იყოს ხვისთვის საზიანო. ეს ყველაფერი ძალიან რთულია, მაგრამ ვინაიდან არსებობს მაგალითები და არაერთი მაგალითი, როგორ საერო ცხოვრებაში, ისე სასულიერო ცხოვრებაში, პრეცედენტია უაღრესად მნიშვნელოვანი. სწორედ ამიტომ კეთილშობილი, ძლიერი, მაგრამ სიკეთის ხარეზე მდგომი და არააგრესიული, არადამჩაგვრელი ადამიანის მაგალითი ჩემი აზრით ყველაზე უფრო კარგი და ყველაზე უფრო სიკეთის მომტანი რამ შეიძლება იყოს ბავშვისთვის, მოზარდისთვის და ჩვენ ყოველ შემთხვევაში, აი ჩემი თავი, იგივე ჩემი სამეგობრო, ჩემს ვთქვათ ოჯახში, მე ახლა უფრო ვაცნობიერებ, რომ ჩვენი მშობლები ცდილობდნენ, რომ აი ამ დადებით მაგალითზე მოემართნენ. აი მაგალითად, შორს უნდა წავიდეთ. мама ჩემისთვის ასეთი მაგალითი იყო მის ხორებაში და შემდგომ მეც მასზე მოყოლით ისტორიების ასე თამაშ-თამაში ჩემიყვანით ჩემს თქო ცნობიერებაში ეს იყო მისი დიდი papa უბრალოდ ჩემი დიდი papa მისი papa სანდრო გაღაშვილი რომელიც იყო ძალიან ცნობილი მოჭიდავე მონადირე რომელიც იყო ძალიან ამაგდარი კაცი და ძალიან დაფასებული თავის რაიონში რომელიც ახერხებდა სულიერ სხვადასხვა მარხული იყო ისიც ჩემი დიდებებიაც ახერხებდნენ ამას მიუხედავად საკმაოდ სირთულისა კომუნისტურ პერიოდში გასაგებია ბევრი რამის დაფარვა უხდებოდა მაგრამ აი ამ ყველაფერს ასე ვთქვათ შეძლებს და გვარად მაქსიმალურად ინახავდნენ იმას რაც მარხოკი ხია და ასე შემდეგ და ლოცობი და მისი საქმენი საგმირონია მათ შორის ძალიან ბევრი რამ როგორ ახერხებდა ის საკუთარი ძალის არაღია დემონსტრირებას არამედ ხშირად დაფარვას დათმენას მიტევების გზით როგორ არჩევდა ხოლმე უამრავი ცხოვრებისეული კონფლიქტის დაძლევას ეს ჩემთვის იყო მაგალითი თან ნახევრად ზღაპრის გმირივით იყო იმიტომ რომ წინაპარია როდესაც მას არ იცნობ ბევრი რამ თითქოს მითოლოგიზებულია მაგრამ ზუსტად როდესაც ვიცოდი ფაქტები ეს რეალობაც იყო და იმავდროულად ზღვის ნეობრივი მაგალითი ზოგადად დღეს ჩვენ ვარ ძალიან დიდი ზნეობრივი შეჭირებისა და ზნეობრივი სიდოქჭირის პერიოდში და მთავარი ალბათ აი ამ ზნეობრივი არჩევანის დროს არის სიკეთის ხარეს დგომა და სულითადეგულით უსურვებ ყველა ქართველს ყველა ბავშვს მით უმეტეს მოზარდს რომ იმ პერიოდში როდესაც ძალიან ძიმეთ იგზნობს თავს ყველაზე გქონია როდესაც სიმწრისაგან ლამის იდაყვები მართლა დაგვიკმენია და ყველა შვენჭველი წილი ბალიში გაგვიღეჭია სიმწრისგან ღამე იმიტომ რომ სხვანაირად არ ხდება მით უმეტეს მამაკაცის ცხოვრება იგივე გოგონებისა ყველას უსურვებ რომ სიდუხჭირის ჯამს წმენით სიკეთის ხარეს დგომით ლოცვით გადაელახოს ყველაფერი ეს იმიტომ რომ არავის ამ ქვეყნად არავისთვის ბოროტებას არასოდეს სიკეთე არ მოუტანია და შეუძლებელია რომ ბოროტებით ბოროტება დაძლიო ეხლა ერთი რაღაცა მგვინდა რომ ტრადიციას ჩაეყარო საუბრო